მოგესალმებით, ჩვენ პირდაპირ ეთერში ხალხადევნებს, ეს სხვა დღეს, ამ სხვა დღეს, ნინო და ნელი მოგესალმებით, ახალი საზოგადოებრივი მოგესალმებით პირდაპირ ეთერში. Თანკოფონი 2021 კვირეული იწყება ბათუმის საჯარო ბიბლიოთეკაში, რაც 88 წლიდან აღინიშნება და უმაღლეს მიზნებს ახალ სამგულების კულტურის მრავალფეროვნების და ზოგადად თავისებურებების წარმოქმნას, უფრო მეტად დაახლოებას ქართული და სამგული კულტურების. Შესაძლებელია წარმოგიდგინოთ ახლა სტუმრები, რომლებიც უფრო დეტალურად ისაუბრებენ რა ღონისძიებებია დაგეგმილი მომდევნო დღეებში. ჩერნებერიძე საჯარო ბიბლიოთეკის დირექტორი და ელენე ტუღუშვილი წამყვანი ბიბლიოთეკარი ფრანკოფონი. Განსხვავებით მოგესალმებით, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. რა გვეულდება, რა ელოდება დაინტერესებულ პირებს აი ამ დღეების განმავლობაში, როგორია თქვენი ღონისძიებების ნუსხა? Პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ შესაძლებლობისთვის. ფრანკოფონიის პროგრამა მარტის თვეში მსოფლიოს მასშტაბით იმართება და საქართველო უკვე არაერთი წელია არის თანამონაწილე. ფრანკოფონებისთვის იმართება ხოლმე სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები, მათ შორის ბათუმშიც უკვე რამდენიმე წელია აქტიურად აღინიშნება. ჩვენ მოხარული ვართ სიამაყისვას აღდგენით, რომ წელს პირველად საჯარო ბიბლიოთეკა გახლავთ ფრანკოფონიის მთავარი მასპინძელი. Programa რამდენიმე ნაწილისაგან შედგებოდა. პირველი რიგში, რა საკვირველია, გახსნის ჰქონდა გამოფენა, რომელსაც ესწრებოდა დაგდო პატივი საფრანგეთის დევში, ბატონ დიეგო კალასი და ასევე ფრანგული ინსტიტუტის დირექტორი პიერ კლუე სხვა სტუმრებთან ერთად. გამოფენაზე წარმოდგენილი ჰქონდა ის ფრანგული რარიტეტული წიგნები, რომლებიც საფრანგეთის საელჩოს მხარდაჭერით რესტავრირდა. გარდა ამისა, რომელიც ბიბლიოთეკის საცავში უკვე წლებია. დიახ, განსაკუთრებული ეს ახალი დოქტორის ფონდი, ის ტექნიკური რესურსი, რომელიც საჯარო ბიბლიოთეკაში არის. რა პერიოდის ლიტერატურაზეა საუბარი და რა სახის ლიტერატურა, საიდან გვაქვს? Ისიც თქვენ ჩვენს ბიბლიოთეკას აქვს და თითქმის 100 წლის ისტორია, რაც შეეხება ფონდს. იგი სხვადასხვა შემოწირულობების სახით ან შესყიდვის სახით ვიზრდებოდა აი ამ ასწლეულის განმავლობაში. ფრანგული რაიტეტური წიგნებზე, როდესაც ვთავრობთ, ნამდვილად არის საკმაოდ მრავალფეროვანი, წარმოდგენილია როგორც მხატვრული ლიტერატურა, ასევე სხვადასხვა ისტორიული, ეთნოგრაფიული, გეოგრაფიული ჩანაწერები და არის 18-19 საუკუნის უნიკალური წიგნები, რომელთა თავს მოიწონებდა სოფლიოში ნებისმიერი ბიბლიოთეკა. მათი რაოდენობა საკმაოდ დიდია. გარდა რარიტეტული ფრანგული წიგნებისა, რომელიც ისტორიულ ფასეულობას წარმოადგენს და გასაკვირველია შინაარსობრივი და კონტექსტის მხრივაც ასევე ძალიან საინტერესოა, ჩვენ ბიბლიოთეკა მდიდარი არის თანამედროვე ფრანგულენოვანი მხატვრული ლიტერატურითაც, რომელთა რაოდენობა რამდენიმე ასეულს აღემატება და ისე მხატვრული ლიტერატურის შემთხვევაში შესაძლებლობა გვაქვს უმეტესად შევთავაზოთ ბინაზე გატანა ორი კვირის. გარდა იმისა, რომ გვაქვს მას მხოლოდ სამკითხველო დარბაზში, რასაკვირველია, მისი გატანა არ შეიძლება. ჩვენ იმისთვის, რომ ჩვენ მარტივი ყოფილიყო ფრანგული ტექსტის დაინტერესებული ადამიანებისათვის, ჩვენთან საფუძველი წიგნის მოძიება გავაკეთეთ სარეკომენდაციო საგზიებელი. ეს დაახლოებით 50-ზე მეტი წიგნი, რომელიც მთლიანად მოიცავს 18 საუკუნის ინტერნეტს, ანუ არამხოლოდ ფრანგი კლასიკოსები იყო წარმოდგენილი, არამედ ის თანამედროვე ფრანგი ავტორები, რომელთა ქართული თარგმანებია. ინტერნეტში შესაძლებელი არის კატალოგის პოვნა, ანუ საკატალოგების დია. ეწეოთ ჩვენი ბიბლიოთეკის Facebook გვერდზე, აგრეთვე სახელობს ხალხსაცუმის საჯარო ბიბლიოთეკა, სადაც ლინკის სახით არის სწორედ ეს ჩამონათვალი გაკეთებული. გარდა ჩვენი რესურსების შეწყვეტული ფრანგულენოვანი ლიტერატურის და ასევე ფრანგულმა ინსტიტუტმა გამოკეთა საჩუქარი და 2020 წელს გამოცემული ფრანგული ტექსტის ფრანგულენოვანი თარგმანები, რომელიც ახლავს წარმოდგენილი, ეს ახალ ისტიტუტო, რომელსაც სულ ახალ რამდენიმე დღეს შეიძლება ჩვენი ფონდი წარმოდგენილია, როგორც პოეზია, ასევე პროზა, არის სარკლის ერთ-ერთი პიესა, რომელიც ახალ გამოიცა და აგრეთვე პიერ პეჟუსა და პიერ ლემეტრის რომანი. ბაცმელი მკითხველებისთვის რამდენად არის აქტუალური ზოგადად ფრანგული ლიტერატურა, ფრანგული კულტურა? ფრანგ ბაცმელი მკითხველისათვის არის ფრანგული ლიტერატურა და ფრანგული ენა აქტუალური? მე ვიტყვი, რომ მათი რაოდენობა ფრანკოფონების, ან ბაცმელი ფრანკოფონების რაოდენობა ძალიან დიდია, თუმცა იმის გამო ვთქვამ, რომ ეს რისკი იქნება მზარდი. რაც შეიძლება ჩვენ კითხვით კითხველისათვის საინტერესო,
bolo periodisatsis ertoki qvelaze motkhovnali tangulenovani khatroi literatura es takhat mishtemlobetis platforma batsvetnobitsats ertkhova dia rom saknaod khsirad ari kholme momatsianoba am tsikna dakavsirebit da chven dges soled im sankofonebitsis vis konkretlo mishtemlobetis ya am romanis iqo dainteresebuli batsots tsekhvedras 5 saatse tsekhvedras shesadzebelia fizikurat registratsis tsekhvedras darbasits mobrzalnen da aseve gvaqt zumis linki romitsats შეიძლება online შემოუერთეთ. შეხედათ გვაქვს თავები მიმატავილები და რომელიც გახოთ თარგმნელი, მისეულობეთ რომანი და პლატფორმა და ძალიან საინტერესო იქნება ვფიქრობ თარგმნელის თვალით განახული რომანი და აგრეთვე ის ნიუანსები რომელიც სპეციფიკა რომელიც ახლავს კონკრეტული ტექსტის ქართულ ენაზე გადმოტანას. ხშირად არის ხოლმე შეკითხვები გვაქვს თუ არა ფრანგულ ენოვანი ტექსტებიც ასევე და ჩვენ ფრანგული ინსტიტუტიდან დღესაც გვაქვს მეთან წამოვიდა სამი ავტორი რომელიც ფრანგული ენაზეც არის თემისაცნობი ჩვენთან და მაქსიმალურად ვცდილობ რომ ჩვენ ფრანგულად შევთავაზოთ ორიგინალშიც აგრეთვე ტექსტები. Da, deci Elena Senga, Hartam Bibliotecă, Hartam Francofoni, Armin Sesabamese, Hangubenovan Literatură sunt cei care sunt Hartam, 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 am literatură Hartam, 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 როგორია თამაზე ფრანგული ლიტერატურას? კონკრეტულად მე გამოვყოფ აი მე ნიშნავს რითაც გამოირჩევა კითხველი ფრანგული ლიტერატურის მიმართ. ალბათ ერთნაირად იჩენს ინტერესს ევროპული ლიტერატურის მიმართ ესეც კითხველი, რომ საინტერესოა როგორც ფრანგული ფსიქოლოგიური ნაწარმოებები თანამედროვე ლიტერატურა, ასევე ისინი ინტერესით კითხულობენ სხვა ენების ლიტერატურასაც. ალბათ ცოტათი ორიგინალურები არიან რაღაცით მაინც. თანამედროვე ფრანგული ლიტერატურის ესეთი განმასწავლებელი ხაზი დღეს რა არის? ეს არის პირველი ელემენტი, საკმაოდ კომპლექსურ ანალიზს საჭიროებს ხანდია ესეთ გასწვრივ გაკეთება, მაგრამ თითქმის ყველას ვერ ვიტყვი, მაგრამ არის რამოდენიმე ავტორი თანამედროვე, რომლებიც პოლიტიკასაც ეხებიან, რასიზმია გასუქებული საკმაოდ მასშტაბურ ლიტერატურაში. უოლბეკი რატო გახდა მაგალითად ერთ-ერთი ძალიან პოპულარული მსოფლიოში, მაგრამ უბრალოდ უოლბეკის სტილი არის პირდაპირ, ღია საუბარი. პირდაპირ და ღია საუბარი თელამეზების და პოლიტიკურ თემებზე საუბრობ უნგილის პრობლემებზე მსოფლიო მასშტაბით. Ну, это реалити терапия, რომელიც რეალურად ასახავს ყველა პრობლემას. Да, ну, это один наконец დაუმორჩილებელი სტანდარტული მარკეტული მწერალი. Ну, это не ყველა ფერზეა. ხო, საქართველოს იყო ჩამოსული, საქართველოს იყო ჩამოსული. აქვს ქართველი თავისი ციგნების თარჯიმანი, რომელთან ერთობდა. ხო, ალბათ ქართული ლიტერატურის ინფორმანდაც იყო აქამდე დაკარგა აქტუალობა როგორც ჩანს. სოფიოში თან პოპულარული, თუმცა ბეგბედერი არის ასე არანაკლებ პოპულარული. მისი რომანები თანამედროვე ფრანგული ლიტერატურის თუ გაიხსენებთ, უქოლია ფრედერიკ ბერგმანი, იყო საკუთარი სტილისთვის ჩამოსული. Scandalul. ითხოვენ თუ არა, ითხოვენ შეიძლება მოთხოვნ არის ძირითადად რა სამეცნიერო ნაწილზე, აი სამეცნიერო ლიტერატურაზე რითი დახმარებით პირო გამოყენება სჭირდება. თქვა მაგრელი მწერლების ფრანგების არაპოპულარულები არიან, ვერ ვიტყვი საკმაოდ პოპულარულობის აგებოს კამიუ ისე ბალგანი დიახ ფილოსოფოს მწერლები ბალზაკი. Თუმცა ეს ტენდენცია შეიმჩნევა ყველგან, რომ საფრანგეთში კლასიკოსი მწერლები ნაკლებად მოთხოვნადი გახდნენ. იმდენად აღარ კითხულობენ როგორც ადრე. მაგრამ ჩვენი მკითხველები რატომაც კითხულობენ ძალიან ბევრს.
Avant de cette professionnelle, je peux dire tu es participant de cet événement que nous avons fait dans notre bibliothèque. Et qu'est-ce que tu peux raconter? Alors, ce qui s'est passé, c'est que pour la semaine de la francophonie, j'ai participé au projet à la bibliothèque. Et donc, j'ai proposé une activité sur le hip-hop, où je parle de l'histoire du hip-hop. Et j'ai aussi montré la façon dont on produit de la musique hip-hop. Ai am pireul parblepsi, da, movam zade, este-ți șehvedra, este-o muzică alurii șehvedra, muzică este sahet, ganușile hip-hopi, niște istoria, rari, rast albuatgen, este genre. Exactement. Et donc, je suis heureux de pouvoir participer aussi à la scène de la francophonie pour promouvoir une langue, et promouvoir la culture et partager avec les Bâtonniers. Ასევე მე მიიღე მონაწილეობა ფრანგული კულტურის შესახებ, ემის შესახებ და ეს ყველაფერი წარმოუდგინეთ ბათუმელ კითხვასა თუ ბათუმელებს. ბათუმზე პირველი შთაბეჭდილებები როგორი იყო? თვითონაც ცხოვრობს იქ და რა პარალელს გაავლებდა? იმიტომ რომ ბათუმზე ხშირად ამბობენ რომ ევროპული ქალაქია და იყო თორე ის გავხდება. Qu'est-ce que tu peux raconter sur votre île? Quelle impression la reste pour toi? Alors, vous êtes alors moi, je suis arrivé à Batumi l'année dernière. Cette ville avec la mer et le côté très chaleureux, très chaud, m'a plu, j'ai aimé. L'accueil des gens a été très chouette aussi. J'ai aimé cette nouvelle culture et ça m'a permis aussi de évoluer dans ma vie. Ძალიან გავიწყვიტე, აი ამ ყველაფერში და ძალიან მივიღე ეს კულტურა ჩემში. Მოვიდა ეს ყველაფერი. Est-ce que tu peux dire que Batumi, on dit que Batumi semble une ville européenne. Est-ce que c'est vrai? Un peu, c'est une petite Barcelone, je trouve, Barcelone. Ça, t'as la Barcelone. Ça, t'as la Barcelone. Quelle émotion tu as trouvé parmi le lecteur qui a regardé à toi, qui a écouté à toi? Quelles étaient les émotions? Beaucoup d'intérêt, beaucoup de curiosité et beaucoup de chaleur. Ძალიან ბევრი ინტერესი მოდიოდა მაყურებლისგან და ძალიან ბევრი სიტყვა. ხო, მე რიცხვი ხო დააკლიათ, თუმცა რა სიტყვა რომ თამაში სიცოცხლე იყოს. Ton avis, qu'est-ce que Batumi a besoin pour être plus vivant? Bonne question. Qu'est-ce que Batumi a besoin pour être plus vivant? Oui. Des espaces pour les jeunes. Ახალგაზრდობის ცენტრები არ გამოვა. Pour que les jeunes puissent s'exprimer.
dans la culture, dans l'art. Խելոնի պատճառը կulturաշտի ռո գամոխատուլեբա փողոս ախալգազտոգա։ Կոպիտե ֆանջե անցնելը։ Դասած սպեցիալ կոդ։ Կան ժամտե սպասիո։ Դես սպասիո դես սե ռոնքոնտրե դիսկուտե։ Շեխոդրեբի սադա սաուբրեբիս ադգիլեբի։ Կոմ En Europe, on a beaucoup ça, on appelle ça des maisons des jeunes. Nous avons déjà les espaces spéciaux, mais à cause du confinement, tout est arrêté déjà. Il y a beaucoup de musique électronique ici qui est très c'est une très belle musique électronique. Les chants géorgiens sont très beaux, vraiment. Et je trouve que ça m'inspire aussi dans ma musique que je crée. Donc, il y a une grosse culture alternative qui est très vivante et très intéressante. Ძალიან დიდი კულტურა გაქვთ, რომელიც ძალიან საინტერესოა. Კინოზე შეხვედრა, როგორც ვთქვი, კინოზე იყო, ხო? ერთი შეხვედრა იყო კინოზე. ფრანგული კინო დღეს სად არის? ის ნიკო ჟან-პოლ ბელმანდო. ისტა, ნუ აი ასე ინტერიერს ასეთ ისე ქართველი მაყურებელი ისნობ. ჯერარ დეპარდიე ხა ცოტა უბრაზდები ქართველები. ესთან კავშირების გამო. Est-ce que vous avez un peu de temps? Est-ce que vous avez Isabelle Dupont, c'est là. Isabelle Dupont. Ah oui, c'est Isabelle Dupont. Ma grand-mère là, Benoît Poulvourg. Est-ce que vous avez un peu de temps? Est-ce que vous avez un peu de temps? C'est un Belge, c'est un Belgian acteur, very famous also in France. Maria Cotillari, Maria Seydou, kde mi nari, Louis Garetti, Stana Medrove, Sari Tauba, mi mgoni. Yeah, now she's very famous, but she's one of the more interesting actors right now. Ra e tabzea, frangule kino, da zogadat sa frangetsi კულტურა, ლიტერატურაზე საუბრობდით, რომ ძალიან წავიდა რეალიზმი, ხო? ანუ იგივე ხდება კინოში და ზოგადად კულტურაში, ეს მოთხოვნილება საფრანგეთში. Quel est le niveau de film français? Quel est le niveau de film français? Où se trouve maintenant le film français? Sur quel niveau? Je ne regarde pas beaucoup les films français, mais pour l'instant, for now, there is a lot of. But for now, there is a lot of comedy and author films also, who are speaking about philosophy subjects, immigration, human rights, human rights. და არა მარტო სოციალური თემატიკა არის. პოლიტიკური ვითარება როგორია, ეს სოციალური მდგომარეობა როგორია ახლა საფრანგეთში, ეგეც რო გითხოთ. Quelle est la situation politique et sociale en France maintenant? Мы вар бойги галвар, ара. There is a lot of problem about immigration and French people right now are a little bit not agree with this immigration, and all over Europe there is a lot of but for now it's okay. There is a lot of right parties who are not agree with this, and also a lot of social
people are fighting for immigration rights. Quel problème tu vois dans la jeunesse? Chez vous? Dans la jeunesse, chez nous? Oui. Qu'est-ce qu'il y a ce problème? We don't have so much problem of immigration in Belgium. We are more including and more welcoming also. But maybe young people want more the freedom of... Tu parleras en... Ou pas dans les rangs pour les deux, parce que ça n'a pas de problème, les migrants qui sont d'accord sur les deux. Madame Mahalgazdev, please continue. Young people want more some cultural space. Mahalgazdev, ça serait un métier culturel, c'est ce que j'ai dit. Yeah, of course, even in Belgium. Yeah, young people have a lot to show, have a lot to create. La musique que tu crées maintenant, est-ce qu'il a vu de commercial? Before I was in the band that we were practicing also in festival stage. And now I'm creating more for me and I want to now I want to create more for me and to enjoy and to express new kind of gender. New kind of what? Of gender of music. Gamovhato akhali zhanrebi. Exactly. And Georgia inspired me a lot also. Da sakartvelo frankofonis dghebze ro vtkvat moklet vidre movisment Maxims ras velobet kidev dghes khval. Frankofonia dghes gtseldeba. Amit tsavdeba chveni kvireuli. Dghes ikneba shekhvedra ert-erti frank Britanidan aris es pirovneba franktan, romelits lektsia kurs chaatarebs tavisi regionis shesakheb moutkhrobs frankofonebs. Da gotsna sashvaleba asave platformaze saobro. Takma unda ikneba pirdapiri online chatva tagnetan Marina Kavelizestan da isaubreben dausamen kitkvebs. Tartnos წიგნის შესახებ. Დიდი მადლობა, მანგანი შეგვიძლია მოისმინეთ, ხო? Რას მოისმენთ? Ერთი კიდევ ხო? Да. Рас მოისმენთ, წარმოიდგინეთ. Ici je vais pour nous. Yes, sûr. Quelle musique? Alors, je vais faire une musique un peu plus électronique. Aha, électronique. Merci à toi. Სახელწოდება ვერ. Le nom de cette musique. You can give a name if you want. Შეგვიძლია ჩვენ თავად დავასათაურებთ, თუ გაგვწესებათ მეგობრებო იდეები, მოგწერეთ და მივაწვდით მაქსიმს თქვენ სტუდიას. Thank you.
Ერთერთი პედაგოგ მოხალისეს მუსიკოს. Მადლობა დიდი მაქსიმ. Იმედია კლუბებიც გაიხსნება და გვექნება საშუალება ვიცეკოთ. Შენს მუსიკაზე. დიდი მადლობა. Ეს იგი უნდა დავამშვიდობოთ ხომ ეს თეონებერი წეს დასწერა მადლობა მონაწილეობისთვის გადაცემაში ელენე ტუღესი. Ჩამყვანი ბიბლიოთეკარი და ფრანკოფონიის დღეები, რომელიც იწყება, რომელიც თავდება. ეს თავდება? კი, ეს თავდება და შეგიძლიათ მონაწილეობა მიიღოთ ჯერ კიდევ მოასწროთ ამ ზუმის ლინკის მეშვეობით ან პირდაპირ ბიბლიოთეკაში, ბიბლიოთეკის Facebook გვერდზე შეგიძლიათ იხილოთ უფრო დეტალური ინფორმაცია, ასე რომ მიაქტიურეთ და ასე ფანგულენოვანი და ფანგული ლიტერატურის შესახებ არსებული ფონდის ჩამონათვალიც ასევე არის. ესე იგი, ჩვენ განვაგრძელებთ გადაცემას თამაზ ცერიაშვილის პორტრეტით, ღირსების ორდენოსანი, საქართველოს დამსახურებული პედაგოგი, მუსიკოსი ასევე, რომელიც 20 წელიწადზე მეტია ბათუმში ცხოვრობს. Da, dar de საკუთარი ძირითადი პროფესიისა დაკავებული არის განსხვავებული შემოქმედებით, ზღვასთან პირდაპირი ურთიერთობით, რას მიაგნობა ზომა თამაზმა, ამას უკვე სოფო შაიშმელაშვილის რეპორტაჟში ვნახავთ. Დავასრულებ ფერს და ფორმით არის შოპენსაც და ლისტას. ორივე რომანტიკოსი იყო, ხო? ცნობილი მუსიკოსი, მხატვარი და პედაგოგი თამაზ ცერიაშვილი სხვის სანაპიროზე ხეებსა და შტორმის შედეგად გამარიყული ქვებისგან სხვადასხვა ფორმის სკულპტურებს ამზადებს. შეიძლება ითქვას, რომ შტორმში ნაბრძოლი ქვის ფორმა ჩვენთვის უცნაური და არაფრის მთქმელია, თუმცა მათი ბუნებრივად გამოკვეთილი ორნამენტები ხელოვანის ფანტაზიის გასაღვივებლად საკმარისია. აი ასე გავფენ ქვებს და უპირდები დიდხანს. ხან არის ხოლმე ესეთი მუზაზე ვარ, მაგალითად გააჩნია ხო დღესაც, რომ აი ვისაც შეიძლება აუკეთო ერთი ორი და აი რაღაცა ორი სამი ნაკეთობა ხელად ვაკეთებ ამას. ხელოვანს განსაკუთრებულად ის ნამუშევრები მოსწონს, რომლებსაც ზედმეტი სტრიქების დამატება სჭირდება. ბუნებრივი ქვების ფორმები მისგან მხოლოდ მოხატვას იტყოს, რაც თამაზი სამუშაო პროცეს კომფორტულს ხდის. თავი არის, არის ქვა, მაგრამ ისეთი ფორმით იყო ეს ქვა, რომ აშკარა იყო, რომ ეს იყო ხარის თავი და არა სხვა. ამას დამატებით არაფერი არ გაჭირებია მერე ორი წესით გარდა. ბავშვობაში მისი თავისუფალი დრო თამაშის ნაცვლად ხატვას ეთმობოდა. დედა კერამიკის წარმოების ხელმძღვანელი იყო, ამიტომაც საწარმოს ხშირად სტუმრობდა. ხატავდა, ძერწავდა და თიხაზე მუშაობდა. ეს დრო თამაშისთვის დღემდე ინსპირაციის წყაროა. ხატვა მაძლევს იმ იმას, თქვია, საშუალებას, რომ ერთიანობაში წარმოვიდგინო მე ეს ქვის თუ ხის ფორმები. ხე არის და ხე იყო ისეთი, რომ ხო, რა და თუ არა დონ კიხოტი, თავისი ქოჩორი, თავისი წვილი პირით და დამატება დამჭირდა უიაშებით, აი ბლანჟეს მაგალითად და ხელი და ჯოხი დაუმატა. თამაზი პროფესიით მუსიკოსია, სწორედ ეს გახდა 23 წლის წინ მისი ბათუმში ჩამოსვლის მიზეზი და მას შემდეგ ის ბათუმში ცხოვრობს. აქ მის ხობს შავი ზღვის დანაპირომ მეტი შესაძლებლობა მისცა. და შევჩი ბათუმში, შემიყვარდა ბათუმი, შემიყვარდა ბათუმელები და მე დავიწყე კონსერვატორიაში მოღვაწეობა,
Mereșcuvat că da vedi un conservator este capetele sunt capetele formeisteri, autorii cu cine te lidem. Cândiv conservatorii așteaptă operăm în martul biscam zvaneliho. Toți scovre dăm muzică, scătu asta să surulis să cumiske te bazaudmo. Așa îi bate miscelul nebis universității muzică spagul de disdecania. Nu că dați miscelul eșla pandemiem se gușa la cheli, mai că avase acceptată o acțiune strategiului de gemat. Ai în scoaleci, romodivodi, stafie, utau se bine, să se gândească. S-a interesat, am așteptat muzica. Tavisul dras ovălpis hătăuta, tunța s-a cutat tavis didim hătuaș arutodex. Hătăuș imas rațiuș. Rațiu așa bă, cuvita hăuș. Ise tu doată lui bă, rațiu Davisa. Două hanem și Davisa, cuvita n-a hătuș să se găsi sintezii sau că se nemăgânță Copernici. Cua și vreau în acelor ăsta Copernici și ultimul la așa cosmiului Mătoni. Este așa religie, este meore. Dacă te vorbim cu Sahelia, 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 Dacă ați văzut pe lista pedeapsă, gurile bici. Gurile bici, da? Asta e tot. Asta e tot. Primatul de Ungaria. Asta e tot. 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 Asta este răspunsul că am de câteva minute de mărturie ce este necunoscut la capăt. Dacă te îmbunătățești măcătorul, arăi măcătorul. Cum le dai arii, da? Nu te arăți că am de câteva minute de mărturie de Tocmai îmi dau nepsul mai mult, nu mai este vreț. Să gândim pe lucru ce și istoria colabă de amcălui revolută aram idoli. Radgan, ce te o mână și o arză și de vitaris ce pare poli. Nu știu unde era, ci vorăm metodul nevără ce vorăm bunicul mai și că de scoare, dar îi stăta e că se vorăm. Rugate de ăsta, abă metodele băgare, da? Și o mână, de ta ce ne va. Și o mână, nu e bine, dar s-a interesat să le damă. COVID pandemiei din Londra, gata, uite stopul. Da, este totuși rău, gata, uite stopul este amuș sau bine, unde rău, ați venit, ce este mai curând, rogor, hteva, profesional, donez, rogor, unde va cava că tot este stopul și stopul și ai mai magazin să te faci. Acolo de discuții, s-a interesat, imatul prin ce se dă stopul, corul, dar nu s-a făcut grasa halit să-i le vei rost. Ce mi-a zrit, ucru, acolo de discuții, s-a liant argi, s-a rețetat cu ea, este rău, toată rubrica, da, cu vălpara asta este uzbe, rogiculă. Imitor, stavlobel profesionale vizgan, rogor se izleba, raga se vizg, keteba, raga se rea ușile. Teorie, tu practicule. Ano, teoriu, nati ustat pisleba, te așteptu bachvenu, tamo, nu știu, ca 6 zlebu baram dena, dacă mă gătema, imitor, cronometraj, rogori, care, ce-i tam,
ანუ შეძლებს დაგვარად გვინდა რომ ვაჩვენოთ მნიშვნელოვანი ნაწილი რაც არის აუცილებელი რომ ვიცოდეთ აი სოფლის სამუშაოებში რა ესე რომ ვთქვათ მიუყვებით აი ყველა ეტავს შევეცდებით რომ მიუყვეთ ყველა ეტავს და ვაჩვენოთ ჩვენი რესპონდენტები რესპონდენტები არიან სოფლის მეურნეობის სამინისტროდან პროფესიონალი აგრონომები პროფესიონალი აგრონომები და ასევე პროფესიონალი კუთხით შეიძლება ნუ ეგ დროდადრო ნახავთ შეიძლება უბრალოდ ფერმერი ჩავწეროთ იმიტომ რომ რაღაცა თავისი ამბავით მიაგნო რაღაცა კარგ ისწავლა თავისი პრაქტიკით და აი ყველაფერი უშუალოდ ეხება პრაქტიკულ ამბავს როგორ უნდა გავაკეთოთ სოფლის მეურნეობაში ეს სამუშაოები რაც არის აუცილებელი. მოკლედ მშვიდად ვიყავთ, გელოდოთ და მიუყვებით გაზაფხულის სამუშაოებს ჩვენს რეპორტაჟებთან ერთად არაფერს არ დავაგვიანებთ. შევეცდებით რომ არაფერი არ დავაგვიანოთ, იმიტომ რომ ვცდილობთ რომ პოპულარობა და გამოვწიოთ ანუ ჩემი აზრით სოფლის მეურნეობის, იმიტომ რომ მე მაგალითად სოფელში რომ მივდივარ, ან მამაჩემიან, ბიძაჩემიან, რაღაცა ესე ვსწავლობ. და როდესაც იქნება ჩემი აზრით ესეთი რუბრიკა, რომელიც გასწავლეს როგორ უნდა მოიქცეს ეს პოპულარობა, როგორ უნდა გააკეთო აღნიშნული სამუშაო, ჩემი აზრით ძალიან კარგი იქნება. ეს ნუ გამოჩნდება ჩვენი მაყურებელი თვით. Ну, არიან სურველები, აი განსაკუთრებით აი ამ პანდემიის შემდეგ გამოჩნდა რომ სოფლის მეურნეობის პროდუქტი გახდა საკმაოდ მნიშვნელოვანი. კი ბატონო. ქართული განსაკუთრებით და დეფიციტურით. აი, თუ ვატყობ ამ ტენდენციას, რომ ვიღაცები დაინტერესდება. ტენდენციას ვატყობ, იმიტომ რომ აი სოფლის მეურნეობის სამინისტროს თანამშრომლებს როგორ ვსაუბრები. აი, წელს აჭარაში მაგალითად 200 ფერმერს 200 ფერმერი დააფინანსეს. ესე იგი, სურველი არის, რომ სურველი იზრდება, რომ აი ამ კუთხით განვითარდეს ეს ყველაფერი და ჩემი აზრით, თან აი პანდემიის პერიოდში აი უამრავი ოჯახის მართლა რომელიც გაგზავნეს მიატოვა ქალაქი, გადავიდა სოფელში და აპირებს. კი, აი პოსტალი. ეს თქვა, შენ თვითონ ხო არ გაქვს რაიმე ინტერესი, თქვა გეგმა? ჯერჯერობით არა, იმიტომ რომ კარგად შევისწავლე ამ ყველაფერს და ჩემი აზრით ძალიან კარგია, იმიტომ რომ ეხლა ნახავთ იმ რუბრიკას, რომელიც აი რო ავედი, სოფელ ლეღვაში ვიყავი, აი სული სიმშვიდეს, სიხმარე, არანაირი ხმა და ის ჩიტები ჩიტი. კი ბატონო, კი ბატონო, და აი ხამი ვარსკვლავიანი ხა. ან შემოსავლიანი სხვათა შორის სადაც ვიყავი როგორც მისცა საერთოდ ეს ახალგაზრდები არიან ძალიან დაინტერესებულები და ეგ გაჩვენებს ეს ბოლო პერიოდის ამბები რაც ხდება მედიის ყურადღების ცენტრში და ეს ალბათ თავისებურად ძალიან კარგია. აი ვეკინოთ ახლა ჩემი სიუჟეტი და აი დღეს ჩემი სიუჟეტი იქნება რუბრიკა ესე ვთქვა ჩიტილზე, ანუ ჩიტილის სამზადებაზე, სალათის ფურცლის ჩიტილები დავამზადეთ ერთად მე და პროფესიონალმა აგრონომმა ლაშა მელაძემ. სალათის ფურცლის ჩიტილი თავისებურებას წარმოადგენს, ამას თუ ნებისმიერი ჩიტილის შემთხვევაში შეიძლება გამოიყენოს. ნებისმიერი ბოსტნეულში როგორც ლაშა მიცხრა, ბოსტნეულში თითქმის იგივეა, უბრალოდ რაღაცა პერიოდები არის, ანუ პერიოდულად სხვადასხვა პრეპერიოდი, ანუ ყველაფერი არის ასახული ჩემს პუბლიკაში, უბრალოდ უშუალოდ სალათის ფურცელზე არის ყველაფერი, რაც შეიძლება რომ უკვე ეხლა მე შემიძლია თავისუფლად ამ რუბრიკას რო უყურე, თავისუფლად ვაწარმოო. სალათის ფურცელი იყო ერთ-ერთი პირველი პროდუქტი, რომლის წარმოებაც დაიწყო სასაცურო პირობებში, აჭარაში და ბათუმში, ამიტომ არის ყველაზე წარმატებული პროდუქტი. კი, და თან აი როგორც მიხდეთ, ადგილობრივ ბაზარზე. კი, როგორც მიხდეთ, ხო არის ჩვენთან აი სასაცურეები, სადაც სალათის ფურცელს აწარმოებენ, ასევე კიდე შემოდის ჩვენთან სხვადასხვა ქვეყნებიდან, ეს ანუ იმდენად მოთხოვნადია ჩვენს ბაზარზე. აი შემოდის სხვადასხვა ქვეყნებიდან და შეიძლება ადგილობრივად მაინც კარგი არ არის, იმიტომ რომ უნდა ანუ მე ვამბობ იმ კუთხით, რომ აი დაინტერესება არის, მოთხოვნა არის ამ პროდუქტზე, რომ შევქნათ ჩვენ ბევრი. აი ეს რამდენიმე სალათი არსებობს, რომელიც არ გვაქვს და ძალიან გემრიელია და ნელ-ნელა პოპულარობასაც შესაბამისად შეიძლება, ხო? ნახოთ ახლა რომელ მუნიციპალიტეტში იყავი? ქობულეთის მუნიციპალიტეტში სოფელი ლეღვაგე. ანუ ნახოთ ლეღვაში როგორ მიმდინარეობს სამშაბათი. მოგესალმებით, ეს თუ ადრე სოფელ ლეღვაში იმყოფება, სადაც არის სალათის ფურცლების საფური. ეხლა შევიდეთ შიგნით, სადაც პროფესიონალი აგრონომი გვასწავლის თუ როგორ უნდა გავაკეთოთ ეგრეთ წოდებული ჩიტილი. დავით. რა არის ამისთვის საჭირო, რომ დავიწყოთ და რომ აუხსნათ ჩვენს მაყურებლებს, რომ ვიცოდეთ როგორ უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი.
Magistrul medicului, de exemplu, scolista, este maximul de armoguri din metamogele, hașii, ceavate, scola, pe pregur, și zeba, armoga, sala, pis, citit, s-a legat de fost în cultură, și citit, s-a armoga, ca mi s-a pus treaba, au citit de dară, inventare, au citit de dară. Uma vreste care este s-a crescut în sala, s-a tipit de boli, romanița, islamul, de boli, da, tam este boli, am s-a fost citit de dară, este la dubiologia, nu, așa că vii, probabil trebuie anul, dar cu deva torpii substrate, rămâne ce zare pulia minerale caneta, dar rămâne să procesa ce așa nemelați armogitnă. Anu știu, vizionă, dar urecam torpii și nazor, cu domnul de hemat ăsta agrop erlitri, rom emie nu vă da aerații să ne magali în costa pe izat, o să te mătat, mi-e dau știi? Da, este mișnă lupa, rambeni în cneba, ratmă de epti, o tanu din cneba, nu știu, rău, da, ca da națileva și îndiam știu rău. Hai și răul cu nazai, unde am luat ca o să-ți putea pe casete și ai violep și... S-a citit de casete și violep și iar dacă este cifrat, este ne poate trebuie și am depunut, am uite să-mi simt apresua. S-a mi-e ore casete. Ar va fi ceai presos. Și când iar dacă vine de aici, trebuie să-ți dacă vreau testul tău, ce-au testat cu tamă uțau și am decât aram o artistă. Este hai risnat de legătură cu arcenii liaro, are mufundul. Am ieșit pentru că vei găsi testa, fața se titeu ujrașii, ujriți centrași. Și unde că acum lucru e pare bani, iată, găsi substrate. Anu ești. Hărmat ar unde ce-a hărmat ara, chestuiz test listi vreme auțile de legătură cu ne bulit nas. Am agătat să arăți și am cuvașit testul de cei testul, maxim, nahevali, santimetri, spui cum ați am upo, vorma ce a testul și am cuvașit. Testul e ca hui de doam, a gram și stați vlogă, vă rog, mă sunt destul, ați găzdem of test, misi cealpoba. Da, testul e da, o să da fut, o să da crește, mi-e vă tot, s-a sturbat condițiul ca să stargă. Și ce zic, da, când este target, dar nu-i care boli test la sistema, unde când este rozet, e pirvele, în ce am ispotul la care visam, eu trei potole, da, am condiții și tu, eu cu arest, când s-a răgăvit mza, citirii romeții, că și-a găsit de gădăvăt cruncii, s-a dat spune că e zăba, misiți armuiepa, dar nu-i trebuie să-i auspire belea codisare în distanțua. Am și întâlnit și codisare cu ac scenarii și ori, s-a nu ricta și ori, 80 cm, te-am să ricta și ori, duc nebă, 80 cm. Dar s-a răgăvat ac și de la patara chiar s-a spus, asta e timpare, rugăvă cu atât patara, i-am și dau să-i urmă. Ai neori, ai neori, ai smogătut 25 cm, ai ovel 25 cm. Ovel starts cu omnița, 9 cm stașorele, tu ne dai rgost și tig. A nu apșe guzle? Ei, acu goște guzle, tatara. Scau să-i urmă ca la gătut, ți-a îngărmă la gătut, ca și tigle am uire. Tila, ai rozdețe, ai este cardia. Ai cu ea, ca dau, ai pețat sistemă, cargat ganul care budea, ca mergim zadarul, ca dai rgost, mugli, s-a oferit. Tet, Martiu. Nu văd dau teste sau la ce? Aia sută. Aia că am găsit ca dar guvitam. S-am trăs pe rieci ormuz dat, ormuz dat cu tmetrea și mi-i vizeu. Sala Cris Mustava, oro, ca zi a pulis și amut gomis pe rieci, o zi dat cu tmetrea, dar ce teva. Cu a Bosneul cultură de s-a nucit il țarmovis prostas, au țilebele ecos, pirbele categorii, elitoriste țmendis. S-a testat la sala, Citelit armăvul lui Knas, el la standard de vistațiu, mă gata, pirvela de torfis, mă gata, de bașe, mă gata, temperatură, jiu, vistațiu, e scarul, bai, kneba, citelit, stăvdastu, condiții am de mistoda, și am zgom, mă domnul Hotest, mi se gata, dar el la Bosneul lui Citelit armăvistațiu, au slebeli, am pirobe vistațiu, arată, mi-i vot, asta ce, Haris Hiane, Sargaui, mă stau. Ես ճիշտ եմ, ստոն ճիշտ եմ որ քիվա սրտի խուճուճա սախեոբա արես, խոլա ձե պարտոպոտլի ամիա, դա մեջ եմ ճիշտ խոպիլա ես, ես տիախ ես տորին արես, այլ են գարգի, այլ ասեմ արդիվար, խոյիչ տեղա, մի կոտարկել ես գուրսե, հոզետ ես տիրվել պոտլե բրո մելի սարդ, սինիքս, ես տիախ մի Ai, este primul șmenier în acoperi, mi-e vrea, ormul, da, ați vrea,
შემდეგ ძალიან კარგია ეთყობა რომ აი არის ჯანსაღი და მომდილებს ჯანსაღი ნაკოფისა. აღსანიშნავია რომ ყოველგვარი სამქიმიკატებისა და აგროქიმიკატების გადაშლება ყველა ორგანული ანუ ბიომეურნეობა შეიძლება იყოს ამ მიკროსასაცოცხლო მეურნეობაში. ემატონა ჩვენგან ჩვილობებით მაშა და ორი ხუჭუჭა კარგად ზანდებოდი. მომავალ საფადანს შეხვედრამდე. Garda imisa Roma este special, ședec predat Romisa, Ragan Samu, Oxaiam, proces ce ușura Romana Tileova. Ai, e vana sa vom ne dai ca pe eroi. Roa vedi, ai strulli, simt și de stis mare. Da, ai imita sa nu șau, ai se trudit din anul, dar ai fost la meri stresi. Ce-mi o, e pe la fel, e tot ce-mi spui, sunt la estari, pirul, pirul, vadam cu trite, nu este rut, ce-mi spui, e pe la fel, e ahali, da, ai maximal urat, pozitiv urat, ocule, sau pe la fel, da, nu ți-am omis. Ai stauri, ai pe la fel. Sunt alien targi. Mai glumă, deci. Col Paraskev, ce vizibil eram, salut adevărat, tornică cu Luchizis, mi-am amuzat de pol rubrica, agronomist calendarii, dar ușor meti gavi, got, soplis meu, ne obișnuiesc să fac practic ulir ce vei vedea, sunt avarie. Am uitat să am un nou crunch, că surat ca orice, dar pe cauza unde am văzut, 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 pe cauza unde